სამთო გეოლოგიური მიმართულებით თანამშრომლობა ავსტრიასა და საქართველოს შორის კომპანია RMG-სა და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის წარმომადგენლები სამდღიანი სამუშაო ვიზიტით ავსტრიის ლეუბენის სამთო უნივერსიტეტს სტუმრობდნენ. ვიზიტის მიზანი კერძო სექტორს და ორ ქვეყანას აკადემიურ და სამეცნიერო წრეებს შორის თანამშრომლობის გაძლიერება, ერთობლივი სასწავლო პროგრამების განვითარებაზე, მსჯელობა და სამთო გეოლოგიური მიმართულებით ქართველი სპეციალისტების გადამზადების შესაძლებლობები იყო. უფრო კონკრეტულად რა შეთანხმებას მიაღწიეს მხარეებმა და როგორია თანამშრომლობის გეგმები. გიორგი ჩხეიძე, RMG-ის გენერალური დირექტორის მოადგილე ადამიანური რესურსების მართვის საკითხებში და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი გიორგი ხეცურიანი არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. სიახლიდან გამომდინარე დავესაწყისში ყურადღება რომ გავაახლოთ, რა ტიპის ვიზიტი განხორციელდა ავსტრიაში და რა მიზნით იყო RMG ამ ვიზიტს აქ წასული და რა საბოლოოდ რა ტიპის შეთანხმება იყო მიღწეული? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ვიზიტი იყო გაცნობითი ხასიათის. ჩვენ ვიყავით ჩვენი კომპანიიდან და ტექნიკური უნივერსიტეტიდან წასულები უშუალოდ ლეუბენის სამთო ინსტიტუტში გაცნობითი ხასიათის ვიზიტზე. მოხდა უნივერსიტეტში გაცნობა ლაბორატორიებისა, მიმდინარე სამეცნიერო კვლევების გაცნობა სამთო მიმართულებებით, რაც ძალიან საინტერესოა კომპანიისთვის მომავალში სამთო პროექტებზე და კვლევებისთვის. ასევე მოხდა შეთანხმება უნივერსიტეტთან, რომ ჩვენი კომპანიის თანამშრომლებს მიეცეთ შესაძლებლობა მოკლევადიანი კურსები გაიარონ და კვალიფიკაცია აიმაღლონ. გარდა ამისა, ჩვენ მქონდა ვიზიტი ერცბერგის კარიერზე, ეს არის ისტორიული კარიერი, რომელიც ერთ-ერთი მცირეთაგანია, რომელიც ევროპაში მოქმედია და მათ მოხდა გაცნობა ჩვენი საწარმოოს წარმომადგენლების მხრიდან იმისა, თუ დღევანდელი თანამედროვე ტექნოლოგიები, ის გამოწვევები, რაც ევროპულ მოთხოვნებს აქვთ, კარიერზე როგორ ხორციელდება, გავეცანით ასევე ავტომატიზაციის სისტემებს. იყო ძალიან საინტერესო მდგრადი განვითარებისა და განახლებადი ენერგიის გამოყენება საწარმოო პროცესში, რასაც ასევე გაეცნენ ჩვენი წარმომადგენლები და მოკლედ ძალიან პროდუქტიული და საინტერესო ვიზიტი იყო, ძალიან კარგი შედეგებით დაუბრუნდით იქიდან. კი ბატონო, აუცილებლად ჩაგიკითხებით მე. თვითონ სამეცნიერო თვალსაზრისით, რადგან ტექნიკური უნივერსიტეტი მონაწილეობდა ამ პროცესში, რა ტიპის თანამშრომლობაზეა საუბარი ამ შემთხვევაში თქვენსა და RMG-ს შორის და მთლიანობაში ამ ტიპის პროექტი განსაკუთრებით საინტერესო იყო, რაც ახსნა ბატონო გიორგიმ, რომ რეალურად ის მოპოვებითი ანუ მთელი ეს პროცესი როგორ მიმდინარეობს, ანუ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი შემორჩენილი ევროპაში კარიერული წარმოება იქ ხდება და შესაბამისად საინტერესოა ჩვენთვისაც, ხო? და ამ ნაწილში მეცნიერულ დონეზე რამდენად მნიშვნელოვანია თანამშრომლობა? დავიწყებ იქიდან, რომ ტექნიკურ უნივერსიტეტს მრავალი პარტნიორული ურთიერთობები აქვს ჩამოყალიბებული მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის აკადემიურ სივრცეებთან, დასავლეთ ევროპის ქვეყნებთან, ამერიკის შეერთებული შტატების უნივერსიტეტებთან. ის აგრეთვე მონაწილეობს დიდ კოლაბორაციებში, როგორიც არის CERN, კეკი იაპონიაში და ასე შემდეგ, თუმცა ძალიან სასიამოვნო ისტორია უძღვის თან ლეუბენის სამთო უნივერსიტეტთან ჩვენ კავშირს და აღმოჩნდა ისე, რომ საუკუნეზე მეტი ხნის წინ, როცა საქართველოში ჯერ კიდევ არ არსებობდა აკადემიური ცოდნა, გაგება იმ ყველაფრის თუ რა იყო სამთო მრეწველობა, სამთო წარმოება, ჩვენი ქართველი ერთ-ერთი ახალგაზრდა გრიგოლ წულუკიძე სწავლობდა 1906-1912 წლებში ლეუბენის იმდროინდელ სამთო ინსტიტუტში. იქვე სწავლობდა მწერალი ნიკოლორ ტკიფანიძე და ეს ხდება ჩვენთვის იმის ინსპირაციის წყარო, რომ რამოდენიმე წლის წინ კომპანია RMG-სთან ერთად ტექნიკურ უნივერსიტეტს დაეწყო ამ ახალ ურთიერთობებზე და პარტნიორულ ურთიერთობებზე საუბარი. დღეს უკვე ხელი მოეწერა ურთიერთგაგების მემორანდუმს, გამოისახა რამოდენიმე მიმართულება, რომელი მიმართულებითაც მომავალში ჩვენ მუშაობას გავაგრძელებთ. რა მიმართულებებია? ეს არის ერასმუსში ჩვენი ინტეგრაცია, ერთობლივი და ჩვენი სტუდენტების და პროფესორ-მასწავლებლების გაცვლით პროგრამებში მონაწილეობა. ეს არის ერთობლივი კვლევითი ჰაბის საქართველოში ჩამოყალიბება, რომელსაც ორივე უნივერსიტეტის რექტორების აკადემიკოსი დავით გურგენიძე და პიტერ მოზერი ჩაუდგნენ სათავეში, ასევე ეს ხორციელდება ავსტრიის ელჩის მისი აღმატებულება რობერტ გერშნერის ხელმძღვანელობით.
და ყველაზე მთავარი პირველი ეტაპი რაც ახლა ჩვენ გადავდგით, სანამ ერასმუს თავისი კონკრეტული ვადები აქვს და დრო რო არ გასულიყო ძალიან დიდი, ავსტრიის მთავრობის დახმარებით ლეობენის უნივერსიტეტმა გადმოგცა 20 გრანტი, სადაც 10 სტუდენტი შემოდგომის სემესტრში და 10 სტუდენტი გაზაფხულის სემესტრში 6 თვიან 30 კრედიტიან სწავლებას გაივლიან სხვადასხვა მიმართულებით ავსტრიაში და ამ ყველაფერს სრულად დააფინანსებს ავსტრიული მხარე. წარმატებები ყველა იმ სტუდენტს, რომლებიც განსაკუთრებით ის ისტორია, რომელიც მოყევით, როგორ თვითონ ლეობენის უნივერსიტეტს და საქართველოს რა აკავშირებს, ძალიან საინტერესოა და დარწმუნებული ვარ თქვენი სტუდენტები, ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტები, ბევრ საინტერესოს ისწავლიან და მე უკვე პრაქტიკაში აქ ჩამოსვლის შემთხვევაში ქართულ კომპანიებში გამოიყენებენ. თვითონ RMG-ისთვის რატოა ამ ტიპის თანამშრომლობა, მათ შორის ტექნიკურ უნივერსიტეტი იქნება თუ ლეობენის უნივერსიტეტთან მნიშვნელოვანი პრაქტიკული თვალსაზრისით, განსაკუთრებით სტუდენტებთან მიმართებაში, ანუ ეს ადამიანები მე დასაქმდებიან თუ აი რატომ არის თქვენთვის ეს პროექტი მნიშვნელოვანი? ჩვენთვის ზოგადად ტექნიკურ უნივერსიტეტთან და სამეცნიერო წრეებთან ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს საკმაოდ ძლიერი მეცნიერები ყავდა სამთო მიმართულებით, ეს ხალხი უკვე ასე ვთქვათ ასაკშია და საჭიროება არის იმისა, რომ ახალი სპეციალისტები მოვიდნენ. თან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ტექნოლოგიები მათ შორის სამთო მიმართულებით წინ მიდის, ყოველდღიურად რაღაცა ახალი შემოდის და ამას ფეხი უნდა აუწყოს კომპანიამ იმისათვის, რომ მოახერხოს ბაზარზე ყოფნა. შესაბამისად, ჩვენ უკვე 7 წელია, რაც ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ ტექნიკურ უნივერსიტეტთან, გვაქვს ძალიან ბევრი სხვადასხვა პროექტი, სტუდენტური მხარდაჭერის, ლაბორატორიების მოწყობის, თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვის ტექნიკურ უნივერსიტეტში და ძალიან ბევრი დაახლოებით 300-მდე სტუდენტი, რომელმაც აი ამ პერიოდში დაამთავრა სამთო-გეოლოგიური ფაკულტეტი, დღეს ჩვენი აქტიური თანამშრომელია, საკმაოდ მაღალ პოზიციებზეც არიან უკვე, აი სტაჟირებიდან დაწყებული, დღეს უკვე სპეციალისტები არიან, ინჟინრები არიან და ჩვენ ვამაყობთ ამ პროექტით იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად 7 წლის წინ საფუძველი ჩაეყარა და დღეს უკვე ახალი სიცოცხლე შეიძინა სამთო-გეოლოგიურმა ფაკულტეტმა. იქიდან გამომდინარე, რომ კონკურსი არის მიღებაზე, უფრო და უფრო კარგი სპეციალისტები, კარგი ახალგაზრდები მოდიან და დასაქმების პერსპექტივაა ძალიან დიდი. კომპანიაში RMG-ში და გარდა RMG-სა არის კიდე სახელმწიფო სექტორი, არის სხვა კომპანიები, რომლებიც ასევე დიდი სიამოვნებით მიყავთ სპეციალისტები. დაახლოებით 10-12 წლის წინ ერთ-ერთ ჩემს ახლო ნაცნობს მქონდა გადაწყვეტილი, რომ სამთო-მოპოვებით მიმართულებას გაყოლოდა და მაშინ მის გარშემო, მათ შორის მე ძალიან სკეპტიკურად ვიყავით განწყობილი, იმიტომ რომ რაში უნდა გამოიყენო, სად უნდა გამოიყენო თქო და ძალიან მიხარია, რომ დღეს არსებობს ამის შესაძლებლობა და რეალურად აქვს შანსი, რომ დავუშვათ ამ ნაწილში დასაქმდნენ. რა კრიტერიუმებით შეირჩევა ის 10 ახალგაზრდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სტუდენტები, რომლებიც ლეობენის უნივერსიტეტში ისწავლიან და ბატონმა გიორგიმ, რადგან ახსენა, რომ დღეს მეტად უფრო გაზრდილია ინტერესი ახალგაზრდების მხრიდან, რეალურად რამდენად არის გაზრდილი დავუშვათ ახალგაზრდების ინტერესი, რომ სამთო-მოპოვებითი მიმართულებით ამ ფაკულტეტზე ისწავლონ? კრიტერიუმებს მოგახსენებთ, კრიტერიუმები რა თქმა უნდა ჩვენთვის უმთავრესი და უპირველესია, როცა საკითხი ახალგაზრდებს ეხება, სტუდენტებს ეხება, ვიყოთ მაქსიმალურად ღიები, გამჭვირვალე პროცესები ვაწარმოოთ. ტექნიკური უნივერსიტეტის შესაბამისი კომისია ალბათ ძირითად კრიტერიუმებად განსაზღვრავს უცხო ენის მაღალ კვალიფიკაციას, იმიტომ რომ ინგლისურ ენაზე მოხდება იქ სწავლება, სიახლეების მიმართ მზაობა, მაღალი აკადემიური მოსწრება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება კონკრეტულად ფაკულტეტის განვითარების აი დინამიკას, მე თამამად შემიძლია და ამაყად შემიძლია ვთქვა, რომ ბოლო 4-5 წელია ის კვოტები, რომელიც გამოცხადებულია შესაბამის სამინისტროსთან შეთანხმებით, 2-ჯერ და 3-ჯერ მეტი ადამიანი არის მსურველი, ვინცაც პირველად უწერია გეოლოგია, სამთო საქმე, გეოდეზია, ანუ რეალურად ხედავენ პერსპექტივას და დასაქმების შესაძლებლობას. რა თქმა უნდა და ჩვენთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ აი ამ მიმართულებით ძალიან აქტიურობს ის ახალგაზრდები, რომლებიც კომპანიის ოპერირების რეგიონს წარმოადგენენ, საუბარია ბოლნისის, დმანისის, დაბა-კაზრეთის, თეთრი წყაროსში მცხოვრებ ახალგაზრდებს და სწორედ ისინი ხედავენ განსაკუთრებულ პერსპექტივებს და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ მსგავს კონკურსში ესეთი წარმატებული ახალგაზრდები და ის 300 სტუდენტი, რომელიც ბატონმა გიორგიმ
დაასახელა, რომ უკვე აქტიური თანამშრომლები არიან, ისინი არიან ახალგაზრდა ჩვენი მომავალი, რომლებიც დაფუძნდნენ ჩვენ ქვეყანაში, აღარ ფიქრობენ ჩვენი ქვეყნიდან წასვლას, აქვთ რეალური პროფესია და ისინი საერთაშორისო ბაზარზეც კონკურენტუნარიანები არიან, იმხელა თეორიული და პრაქტიკული ცოდნა დაუგროვდეთ. კი ბატონო, გარდა ამ პროექტისა სხვა რა ტიპის პროექტებია, რომელშიც დაუშვათ ახალგაზრდებს მონაწილეობის მიღება შეეძლებათ განვითარებისა და მერე უკვე რეალურად დასაქმების კუთხით. დასაქმებაზე იმიტომ ამახვილებ გურია გასაგებია ყურადღებას, რომ წლების განმავლობაში სამწუხაროდ საუნივერსიტეტო ცოდნით რეალურად მერე უკვე დასაქმების პერსპექტივა თითქოს არ იყო და ბოლო წლებია რაც ეს ტენდენცია თან გამოჩნდა. ბატონო, როგორც მოგახსენეთ, 7 წელია რაც აქტიურად თანამშრომლობ ტექნიკურ უნივერსიტეტთან, RMG და ტექნიკური უნივერსიტეტი და ამ 7 წლის მანძილზე რამოდენიმე ძალიან კარგ პროექტს ჩაეყარა საფუძველი, რომელიც ყოველწლიურად ხორციელდება. გუშინ ესეთი არის RMG-ის საზაფხულო სკოლა. ხო, გუშინ დასრულდა RMG-ის საზაფხულო სკოლა და იყო სტუდენტების დაჯილდოება. გადაეცათ მათ სამახსოვრო საჩუქრები და გაიარეს ერთთვიანი პრაქტიკული კურსი, მოამზადეს პრეზენტაციები, რომელიც ძალიან საინტერესო იყო მათი განვლილი ერთი თვის შესახებ და გარდა ამ პროექტისა RMG-ს აქვს სტიპენდიების პროექტი, რომელიც ყოველწლიურია და დაახლოებით 25 სტუდენტს აძლევს სტიპენდიას, ყოველთვიურ სტიპენდიას RMG. ამის გარდა გვაქვს კიდევ ინდივიდუალური განვითარების გეგმა, რაც ნიშნავს თქვათ ახალგაზრდა სტუდენტები, ახალგაზრდა თანამშრომლებისთვის სპეციალური სასწავლო თეორიული და პრაქტიკული კურსის, მოკლევადიანი კურსის გავლას, რომ ისინი პოტენციურ მენეჯერებად ჩამოყალიბდნენ. ასევე ძალიან კარგი პროექტი გვაქვს, რომელიც წელს დავიწყეთ, ეს არის მეცნიერების მხარდაჭერის პროექტი და 10 გამოიხატება. 10 მეცნიერი ახალგაზრდა მეცნიერი შევარჩიეთ წელს სხვადასხვა არა მხოლოდ ტექნიკური უნივერსიტეტიდან, არამედ სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან და სამეცნიერო სფეროდან, რომელთაც ასევე ყოველთვიური სტიპენდია დაუნიშნა კომპანიამ. ეს ამით გვინდა წავახალისოთ მათი დარჩენა მეცნიერებაში და ის რომ გააგრძელონ თავისი სამეცნიერო საქმიანობა. გარდა ამისა გვაქვს სტაჟირებების პროექტი, პრაქტიკები, ინდუსტრიული ტურები, სამთო გეოლოგიურ ფაკულტეტზე და არა მხოლოდ აი მომიჯნავე ფაკულტეტებზეც, მაგალითად ენერგეტიკის ფაკულტეტზე, ქიმიის ფაკულტეტზე. ტექნიკურ უნივერსიტეტში TSU-ში მოხვედრილი სტუდენტი პირველი მეორე კურსიდან მას აქვს შესაძლებლობა რომ გაეცნოს კომპანიას, გაეცნოს იმ პროფესიას, რომელსაც პერსპექტივაში დაეუფლება, იყოს ასე ვთქვათ ნაწილი ამ კომპანიისა, სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობით და საბოლოო ჯამში, როდესაც ის დაამთავრებს ან დამამთავრებელ კურსზე იქნება, მოვიდეს კომპანიაში, დასაქმდეს და კონდეს ღირსეული სამუშაო, ღირსეული ანაზღაურებით, გახდეს თავისი საქმის პროფესიონალი, იმუშაოს პროფესიით და რეალურად როგორც ხვდები თქვენ ტექნიკურ უნივერსიტეტთან და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან თანამშრომლობთ ამ ნაწილში, ხო? ანუ სხვა უნივერსიტეტებიც არიან და აქვთ ამ ტიპის ფაკულტეტები თუ ჯერჯერობით მხოლოდ ეს ორი უნივერსიტეტია, რომელსაც ამ ტიპის ფაკულტეტი აქვს და თანამშრომლობაც მათთან გიხდებათ? სამწუხაროდ დღესდღეობით საქართველოში მხოლოდ ტექნიკური უნივერსიტეტი არის, რომელსაც აქვს სამთო გეოლოგიური ფაკულტეტი. TSU-ს აქვს გეოლოგიის ნაწილი და გეოლოგებთან რა თქმა უნდა თანამშრომლობთ, ასევე სხვადასხვა უნივერსიტეტებთან, სამეცნიერო ინსტიტუტებთან, ვისაც აქვს თქვათ შეხება ამ სფეროსთან, იმათთან თანამშრომლობთ ყველასთან. და ჩვენი საუბრის ბოლოს, რადგან ტექნოლოგიებზე გაამახვილეთ ყურადღება, რამდენად კომპანია რა ტიპის ნაბიჯებს დგავს ახალი ტექნოლოგიების დანერგვის მიმართულებით და თანამშრომლები რამდენად მზად არიან ამ ახალ ტექნოლოგიებს ფეხი აუწყო? რადგან კვალიფიკაციის საკითხებზე ვსაუბრობთ დღევანდელ გადაცემაში. 2018 წლიდან მოყოლებული კომპანია ინტენსიურად ახორციელებს ინვესტიციებს ახალი ტექნოლოგიების დანერგვის კუთხით. ჩვენი გამომდიდრებელი ფაბრიკა, რომელიც 1975 წელს იყო აშენებული და ჯერჯერობით დღემდე მუშაობს, მაგრამ თითქმის სრულად არის გადაიარაღებული და რამოდენიმე მილიონი დოლარის და ევროს ინვესტიცია განახორციელა კომპანიამ ამ მიმართულებით და სრულად განაახლა გამომდიდრებელი ფაბრიკის ციკლი. ეს ერთ-ერთი უახლესი
ტექნოლოგიები არის შემოტანილი. ოტოტეკი არის ესეთი კომპანია, ფინური კომპანია, რომლის ტექნიკაც არის შემოტანილი. რა თქმა უნდა, იმ თანამშრომლებს, რომლებიც წლებია უკვე ზოგი 40 წელი ამ კომპანიაში მუშაობს, ცოტათი უჭირთ ახალ ტექნოლოგიებს ფეხი აუწყონ, თუმცა ეს ახალგაზრდები, რომლებიც ტექნიკური უნივერსიტეტიდან მოდიან, რომლებსაც არ აქვთ პრობლემა ახალ ტექნოლოგიებთან, არ აქვთ პრობლემა უცხო ენასთან, მათი დახმარებით ისინი თავის გამოცდილებას უზიარებენ, ესენი ახალ ტექნოლოგიებს აზიარებენ და ხო, ძალიან საინტერესო პროცესები მიდის კომპანიაში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს უსურვებ ყველა იმ სტუდენტს, რომლებიც მიიღებენ ამ კონკურსში მონაწილეობას და აი ამ პროექტში ჩაერთვებიან. წარმატებები როგორც ტექნიკური უნივერსიტეტის CRMG-ს და სიამოვნებით გიმას მისცემთ სხვა გადაცემებშიც.